Hello, today we're going to host დღეს ჩვენ მასპინძლობთ საქართველოს საპატიო კონსულს ამერიკაში ჯონ ჰოლს. მოგესალმებით, ბატონო ჰოლ. გამარჯობა, მადლობა თქვენ მოწვევისთვის. Mr. Hall, could you say tell us შეგიძლიათ უთხრათ ჩვენს აუდიტორიას, როგორია თქვენი კავშირი საქართველოსთან? Are your connections with Georgia? You know I've been working with the იცით მე მუშაობდი საქართველოსთან ქართულ ხალხთან 2007-8 წლებში აი ამ წლებიდან მანამდე მე არ მქონდა კავშირი საქართველოსთან ცხადია გარკვეული კავშირი არსებობდა ჯორჯიის შტატსა და საქართველოს შორის თუმცა დაკავშირებული გავხდით სწორედ ამერიკული პროგრამით Open World მე ჩამოვედი თბილისში მაშინვე შემიყვარდა თქვენი ქვეყანა დავინახე საქართველოს ეკონომიკური შესაძლებლობები და ქონდა კიდეც ოფისი გახსნილი გარკვეული პერიოდის განმავლობაში ამ ეტაპზე უბრალოდ ვაგრძელებ ყველა იმ კარგი შესაძლებლობის დაფასებას, რისი საშუალებაც მაშინ მომეცა. მე ვნახე თქვენი განცხადება ერთ-ერთ ინტერვიუში, სადაც ამბობთ, რომ საქართველოში ჩამოსვლისას თქვენ ნახეთ მნიშვნელოვანი ბიზნეს შესაძლებლობები. შეგიძლიათ მითხრათ, რა იგულისხმეთ, რა არის ის შესაძლებლობები, რომლებიც აქ დაინახეთ? იცით, როცა პირველად ჩამოვედი საქართველოში, ძალიან დიდი ზრდა და ცვლილებები იყო, ახალი სამშენებლო ინფრასტრუქტურული პროექტები, ახალი ბიზნეს შესაძლებლობები. მაშინვე დავინახეთ დიდი შესაძლებლობა, განსაკუთრებით ამერიკასა და საქართველოს შორის ახალი კავშირების ჩამოყალიბების პროცესში. ასევე დავინახეთ გრძელვადიანი ხედვა, მომავალი, რომელიც შეიძლებოდა საქართველოს და ამერიკას ჰქონოდა. ჩავთვალეთ, რომ ეს იქნებოდა ადგილი, რომელშიც დროის, ენერგიის და ძალისხმევის ჩადება შეიძლებოდა და ღირს. კიდევ ერთი კითხვა მოქვს, რომელიც ასევე თქვენს განცხადებას ეხება ამავე ინტერვიუდან, რომელშიც ამბობთ, რომ საქართველო არის კარგი ბიზნეს პარტნიორი და კარგი ბიზნეს მეგობარი ამერიკისთვის. ეს იყო რამდენიმე წლის წინ. ახლა რას ფიქრობთ, რა შეგიძლიათ თქვათ საქართველოსა და ამერიკის ბიზნეს პარტნიორობის შესახებ? მე ვფიქრობ, ახლაც ძალიან დიდი იმედი არსებობს განვითარებაში. მსოფლიო და გლობალურმა ფაქტორებმა ცხადია იქონია გავლენა, როგორც ინფლაციაზე, ასევე სხვა მიმართულებებზე და საკითხებზე, ასევე გულუბრყვილობა იქნებოდა, თუ არ გავიაზრებთ, რომ რუსული ექსპანსია და აგრესია, ასევე ომი უკრაინაში მოქმედებს და იწვევს ბიზნესის ზრდის დესტაბილიზაციას. ფიქრობ, საქართველომ კარგად იმუშავა მიმართულებით და ამ გზას აგრძელებს. ასევე პოლიტიკური ფრონტის ცვლილებაც მოქმედებს. იცით, როცა მე პირველად ჩამოვედი საქართველოში, მაშინ იყო ძალიან ძლიერი და ფოკუსირებული პარტნიორობის ინიციატივა ამერიკასთან მიმართებაში. საქართველო გაიზარდა და ახლა ევროპისა და მსოფლიოს სხვა ნაწილებისკენაც მიიწევს პარტნიორობისთვის, ასე რომ შესაძლებლობები ისევ იქ არის. უბრალოდ არ ვფიქრობ, რომ ახლა ამერიკასთან ურთიერთობაზე ისეთივე ძლიერი ფოკუსი კეთდება, როგორც ეს წლების წინ იყო. Few months ago when we met in Atlanta. რამდენიმე თვის წინ, როდესაც ჩვენ შევხვდით ატლანტაში, თქვენ საუბრობდით შესაძლებლობებზე ქართული ბიზნესისთვის ამერიკაში. რას ფიქრობთ, რა არის ის საინტერესო ადგილები და მიმზიდველი ბაზარი, რითაც შეიძლება ქართული ბიზნესი დაინტერესდეს? მე ვფიქრობ, ბევრი შესაძლებლობა არსებობს. როცა პირველად ჩამოვედი საქართველოში, ქართული ღვინის მიწოდება ამერიკაში ახალი დაწყებული იყო და ვფიქრობ, ამან ზრდაც განაგრძო. იყო სხვადასხვა სამთავრობო პროგრამები, რომელიც ამას მხარს უჭერდა. ვფიქრობ, ზოგიერთი წარმატებული პროექტი იყო, ზოგიერთი არა, მაგრამ ბოლო დროს ვთვლი, რომ საქართველომ ღვინოსთან მიმართებით რეპუტაცია გამოიმუშავა. დამატებით შემიძლია ვთქვა, რომ ქართულმა მთავრობამ კარგი როლი შეასრულა საქართველოს ტურისტულ დანიშნულებად მონიშნვის ნაწილში. წლების წინ, როდესაც საქართველოს ოში ვიზიტები დაიწყეს, ხვებისთვის იმის ახსნა მიწევდა, რომ საქართველო არ იყო რუსეთის ნაწილი. ეს ახლა ყველა მიცის. ყველა მიცის საქართველოს შესახებ, ყველა მიცის, რომ ეს არის ტურისტული დანიშნულება. ამ შესაძლებლობის შექმნით საქართველო აგრძელებს იყოს კარგი ტურისტული დანიშნულება. ეს ასეც უნდა გაგრძელდეს, რადგან როცა ხალხი გასართობად მოგზაურობს, აქედან უკვე ბიზნესეც ფიქს იწყებენ. საქართველოს აქვს კარგი შესაძლებლობა წარმოების მიმართულებით და ჩემი ერთ-ერთი პარტნიორი აქ ამ კვირაში გახდა საქართველოში, დაიწყო ბიზნესი იქ, აკეთებს კონკრეტულ უალკოჰოლო სასმელს, რომლის იმპორტიორიც ხდება. მას უნდა მსხვილ ბაზრებზეც გასვლა, თუმცა უფრო იაფიან ბაზრებზეც ფიქრობს. ვიცით, რომ ქართულ ამერიკულ კომპანიებს აქვთ კარგი თანამშრომლობები, მაგალითად კოკა-კოლა და სხვა მრავალი მაგალითები და მიმართულებები. თვლი, რომ ეს ურთიერთგაცვლითი შესაძლებლობები უნდა გაგრძელდეს. ახლა რომ ვიხსენებ, ქართული რესტორანი იყო ნიუ-იორკში, რომელიც კარგად მუშაობდა. თვლი, რომ ქართული წარმოების საკვები გაცილებით ძლიერი პროდუქტია შესათავაზებლად. სამომავლოდ მგონია, რომ ამერიკული ბაზარი გამორჩეულად კარგი შესაძლებლობაა საქართველოსთვის. არის თუ არა განსაკუთრებული პირობები ან აიმ ფორმით შეღავათები სტარტაპებისთვის, ისეთი, რომელიც შესაძლებელია საწყის ეტაპზე ბიზნესმა გამოიყენოს?
ფიქრობ, USAID-ის მიერ დაფინანსებული ბევრი ორგანიზაცია არსებობს, რომლებიც მზად არიან ბიზნეს ბაზრის იდენტიფიცირებაში დაეხმარონ, ან არიან დაინტერესებული საქართველოში ექსპორტის მიმართულებით. ასევე ამერიკის სავაჭრო პალატა, აქ ადგილობრივი ორგანიზაციებიცა, რომლებიც ეხმარებიან როგორც საქართველოს, ასევე სხვებს, აღმოაჩინონ ის არეალები, სადაც არსებობს პოტენციური შესაძლებლობები, ან ეძებენ შესაძლებლობებს საქართველოდან ექსპორტის ნაწილში. ასე რომ, ფიქრობ, ბევრი შესაძლებლობა არსებობს. ეს მხოლოდ ძალისხმევას მოითხოვს, რომ უბრალოდ აღმოაჩინო, ვინ არიან ადამიანები, რომლებიც ამ კავშირების დახმარებაში და დამყარებაში დაგვეხმარებიან. სწორედ ეს არის ჩემთვის, როგორც საპატიო კონსულისთვის, მთავარი, ის, რასაც სიხარულით ვაკეთებ, როცა ხალხს აქვს იდეები და საჭიროებები. მე ამას ჩემს სამუშაოდ ვთვლი, როგორც საქართველოსთვის გაკეთებული საქმე. ბედნიერი ვარ, ეს ადამიანები წარუდგინო ორგანიზაციებს ან სხვა ჯგუფებს, რომლებიც შესაძლებელია მათ წინსვლაში დაეხმარონ. My next question is also about ჩემს შემდეგი კითხვა სწორედ ამ თემას ეხება. როგორია პროცესში თქვენი როლი, როგორც საპატიო კონსულის? ჩვენს თავს ფასილიტატორებად და მხარდაჭერებად ვხედავთ იმ შესაძლებლობების ფარგლებში, რომლებსაც ამერიკული კომპანიები ეძებდნენ საქართველოში ან შავი ზღვის რეგიონში. ან შესაძლოა ჰქონდათ საქართველოში ჩამოსვლის სურვილი. ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ და მოახერხოთ ამ შესაძლებლობების იდენტიფიცირებაში. ბედნიერი ვიქნები, თუ შევხვდები და დაველაპარაკები კომპანიებს იმისთვის, რომ აღმოაჩინონ, რა არის მათი მიზნები. ასევე შეგვიძლია დავაიდენტიფიცირო ის ამერიკული ორგანიზაციები ან კერძო სექტორი, შეიძლება სახელმწიფო ორგანიზაციებიც, რომლებიც შესაძლოა პროცესში დამხმარეებად აღმოჩნდნენ. ასევე შეგვიძლია მათ მივაწოდოთ რეალური ინფორმაცია, როგორია ეკონომიკური ვითარება, ინდუსტრიები საქართველოში. იცით, ამერიკული ბაზარი ძალიან დიდია, სადაც სხვადასხვა შესაძლებლობები და სხვადასხვა მიმართულებებია, სხვადასხვა ბაზრის მიმართულებებია, თუმცა ხალხი მაშინვე იწყებს ფიქრს ნიუ-იორკზე, ვაშინგტონზე ან ჩიკაგოზე, მაგრამ აქ კიდევ სხვა ძალიან ბევრი საინტერესო შესაძლებლობა არსებობს და აი ამ იდეების აღმოჩენაში დახმარება შეგვიძლია. რა უნდა გაითვალისწინოს ქართულმა ბიზნესმა? არის თუ არა რაიმე მახასიათებლები, რაც ამერიკულ ბაზარს აქვს და რაც მაგალითად მცირე ბიზნესისთვის საწყის ეტაპზე გასათვალისწინებელია? იცით, ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც საქართველოს საოცნებო ქვეყანა არის, ხალხის სტუმართმოყვარეობა და ღიაობა. გონია, რომ სამხრეთ ამერიკაშიც ანალოგიური ღიაობაა. უმეტესი ადგილობრივი არეალი და უმეტესი ბიზნესი აქ ძალიან ღიაა და მიესალმება ახალ შესაძლებლობებს. ფიქრობ, რომ აქ ბიზნესი წააწყდება და ნახავს ძალიან დიდ ასპარეს, მოედანს, ადამიანებს, რომლებსაც მოსმენა სურთ. ფიქრობ, რომ ქართულ ბიზნესმენებს უნდა ჰქონდეთ რეალისტური მიდგომა ნებისმიერი ბიზნესის წამოწყებასთან დაკავშირებით. უნდა შეასრულოთ გარკვეული საშინაო დავალებები, შექმნათ დეტალური ბიზნეს გეგმები, ხედვები, უნდა გაითვალისწინოთ გადასახადები, ეკონომიკური ფაქტორები. ფიქრობ, რომ ისინი, ვინც მომზადებულები ჩამოვლენ, დანამდვილებით იპოვიან ადამიანებს, რომლებიც მათ წარმატების მიღწევაში დაეხმარებათ. როგორია საკანონმდებლო ჩარჩოთ და ხომ არ შეიძლება ბიზნეს რაიმე დაბრკოლება შეხვდეს, ისეთი, რომელიც უნდა იქნას გათვალისწინებული? როცა რომელიმე კონკრეტულ რეგიონში მიდიხარ, საქმისთვის თითოეულ მათგანს უნდა იცნობდე. აი, განსაკუთრებით გასათვალისწინებელია გადასახადები, ასევე ის სარგებელი, რაც შეიძლება იქნას მიღებული. ეს ახლა მთელ მსოფლიოში ხდება. ამ დროისთვის შრომის ბაზარზე სერიოზული დეფიციტია, იმის მიხედვით, თუ სად მიდიხართ. უნდა იცოდეთ პირველ რიგში გადასახადების შესახებ, ასევე სავაჭრო ზონის და ასევე იმ შესაძლო ბენეფიტების შესახებ, რაც აი ამ საქმის დაწყებას შესაძლოა მოყვეს. ამას მხოლოდ ის სჭირდება, რომ ადგილობრივი გარემო შეისწავლო და სადო, რომ ერთი კონკრეტული ეკონომიკური მოდელი შეირჩეს, რომელიც აი იმ გარემოს კონკრეტულად ყველაზე უკეთ ერგება. ჩემი ბოლო კითხვა. ვიცი, რომ დიდი ხანია არ ყოფილხართ საქართველოში და აქ გყავთ ბევრი მეგობარი. ხომ არ გაქვთ ჩვენთვის, მათთვის ან ზოგადად ქართველი ხალხისთვის რაიმე სურვილები? დიდი მადლობა ამისთვის. მე ხშირად ვამბობ, რომ ქართულმა ხალხმა და ქვეყანამ ჩემზე გავლენა მოახდინა. მე ბევრი მეგობარი მყავს საქართველოში, რომლებიც ჩამოდიოდნენ ამერიკაში, ჩვენც მათთან საქართველოში ვსტუმრობდით. ჩვენ ამ ეტაპზე ურთიერთობების გაგრძელების შესაძლებლობა არ გვაქვს. ფიქრობ, ეს ხალხი, რომლებთანაც 12 წელია ურთიერთობა გვაქვს, ინაცვლებენ სხვადასხვა პოზიციებზე, ლიდერშიპში თუ ბიზნესში, სამთავრობო პოზიციებზეც ასევე. მინდა მათ ვთხოვო, შეინარჩუნონ რეალური ხედვა ბიზნესისთვის და ურთიერთობებისთვის, განსაკუთრებით საქართველოსა და ამერიკასა და განსაკუთრებით საქართველოსა და ჯორჯიას შტატ შორის. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის და იმედია აუცილებლად გიხილავთ ჩვენთანაც. დიდი მადლობა თქვენ ინტერვიუსთვის და იმისათვის, რომ ხარს გვიჭერთ. Bye.